ქუთაისის მერიის ტრანსპორტის განყოფილებამ დღეს დილიდან სანავიგაციო სისტემის დამონტაჟება დაიწყო. აღნიშნული სისტემით ადგილობრივ თვითმართველობას ონლაინ მონიტორინგის საშუალება ექნება. სისტემის მონტაჟი და სანავიგაციო აპარატები ადგილობრივმა მთავრობამ დააფინანსა. პროექტის ღირებულება 284,000 ლარში ადგენს. პირველ ეტაპზე სისტემის დამონტაჟება ქუთაისის მერიის მიერ ავტოსატრანსპორტო ხაზებზე კონკურსში გამარჯვებულ 96 მიკროავტობუსში მოხდება. ნავიგაციის თანამედროვე სისტემა ქუთაისში მოძრავ 230 მიკროავტობუსში უნდა დამონტაჟდეს. მდინარე წელს ჩავატარეთ რამოდენიმე კონკურსი მიკროავტობუსების ნებართვის მოსაპოვებლად და მაშინ ერთ-ერთი პირობა, რომელიც ქალაქის ხელმძღვანელობამ წამოაყენა, იყო ის, რომ მოძრაობის უკეთ ორგანიზებისათვის საჭირო იყო მიკროავტობუსებში მოხდარიყო ონლაინ მონიტორინგის სისტემების დამონტაჟება. აი ზუსტად ესეთ, როგორცაც ახლა მე თქვენ წარმოგიდგენთ, ესეთი ონლაინ მონიტორინგის სისტემა დამონტაჟდება თითოეულ მიკროავტობუსში, რაც მოგვცემს იმის საშუალებას, რომ უკეთესად გავაკონტროლოთ ქალაქის ტერიტორიაზე მოძრავი მიკროავტობუსები, მოძრაობის ლაგეზით, გადაადგილების სიჩქარით, ხაზზე მიმოსვლით და ასე შემდეგ.